საფრანგეთის ერთ პატარა ქალაქს ყავს ახალი მერი. რატომ გადავწყვიტე, რომ ეს თემა იყოს თქვენთვის მნიშვნელოვანი? ქალაქს ჰქვია სახელად ნომექსი და ნომექსის მერად 19 წლის იან ტრეტიერი აირჩიეს. დიახ, თუ გაგიკვირდებათ, 2000 მაცხოვრებლით ქალაქის სახელად ნომექსის მერი აი ეს ახალგაზრდა 19 წლის კაცია და ზოგადად საფრანგეთში არჩევნებში მონაწილეობა 18 წლის ასაკიდან შეუძლიათ და აღსანიშნავი ფაქტია, რომ ნომექსის აწ უკვე მერმა ტრეტიერმა პირველივე ტურში უშანსოდ დატოვა თავისი მოწინააღმდეგეები და გახდა არჩეული მერი. და დიახ, არჩეულ მერს უკვე თავისი ქალაქის ბიუჯეტიც აქვს განსაკარგავად და თქვენ წარმოიდგინეთ ქალაქის თვითმმართველობაც სრულად ჩაიბარა. ვისურვებდი საქართველოშიც ეს დამბებს და გადაწყვეტილებებს, სადაც რაც შეიძლება მეტ ახალგაზრდას ვნახავდი ხელისუფლებაში გამოცდილ და ჭარმაგ მოხელეებთან ერთად.